საქართველოს მოსახლეობას ლარში აღებული სესხები კიდევ გაუძვირდა. ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი 0.5 პუნქტით 10.5%-ამდე გაზარდა. შედეგად 179.7 ადამიანს სესხზე საპროცენტო განაკვეთი გაეზარდა. ამ გადაწყვეტილებას ქვეყნის ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელი მაღალი ინფლაციით ხსნის. კობაგუენეტაძე ამბობს, რომ ინფლაციაზე წნეხს საერთაშორისო ბაზარზე გაძვირებული პროდუქცია ახდენს და რომ არა მონეტარული პოლიტიკის გამგაცრება, ინფლაციის მაჩვენებელი კიდევ უფრო მაღალი იქნებოდა. ეროვნული ბანკი ინფლაციის ზრდას შემდგომ თვეებში ცელოდება, თუმცა ვარაუდობს, რომ გაზაფხულიდან შემცირებას დაიწყებს. ის გამოწვევები, ასეთულები, რომელიც პანდემიამ შექმნა, გავლენას ახდენს ინფლაციაზე. მოგეხსენებათ, რომ გაიზარდა ისეთი ხშირად მოხმარებადი საქონლის ფასები, როგორც არის ნავთობი, ხორბალი, შაქარი და ზეთი. რა თქმა უნდა, ეს თავისთავად ადგილობრივ ბაზარზეც აისახა. მთავარი ინსტრუმენტი ეროვნული ბანკის ამ შემთხვევაში ინფლაციის შესამცირებლად ეს არის მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი და მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ბოლო გადაწყვეტილების მიზანიც ის არის, რომ მიწოდების ფაქტორებით გამოწვეული მაღალი ინფლაცია არ გახანძრებულ ლუდეს დიდი ალბათობით რომ არა გამკაცრებული პოლიტიკა დღეს ინფლაცია უფრო მაღალი იქნებოდა